Mehute. Raz nișnaus glahaki sulita, an gloviare gulita. Nu, ce ai namaze, arăt că ai bisa ubria, magram, radgan și ghitva, ghidere, că ai tot. Glahaki sulita, e saris, rodisec mate, maharebeli, acces, tavis, mehute, tavidan, itzkevs, kadagebam, tazi, ase, e codeva. Mațcovari, pirel, sitkevs, rasec, armutkom, eheba, netarebe, tschra, netarebas. Netarikne glahakni sulita, netarikne glovareni gulita, rametvigini nugeshini semulikne. Sulit glahakni arit amdabali adamian. Romelsat, goniarom, me arapes, arts, armara, magzala, amatuim saknis, ketebisadok, oliturt, mindobilia, gmerce. Mia masuiza, mei masuiza, iar bakibukov, saramed, me ara magzala, upala. Da, ce rasat suambovni, cina za tugahsot. Adamiani, სული სწონების გზაზე რო დგება პირველი რასაც აღმოაჩენს არის რომ ის ვერ აკეთებს ან უფლის მცნებების შესრულებას აპირებს აი წაიკითხა რომ ვიღაცას უნდა მოუთმინო ვიღაცას უნდა აპატიო ვიღაცა დაუშვათ უნდა არ უნდა განიკითხო არ უნდა შეგშურდეს მაგრამ როდესაც ჩვენ გვიდგება ეს მომენტი არა ასპარეზზე რო გამოდივართ როდის გვიდგება ეს მომენტი როცა სახში მშვიდად ზიხარ ტელევიზორთან და მზესუმზირას მიირთმევ, მაშინ ახლა რა ისგან გამოხალ მოთმინებიდან, მაგრამ ვიღაც რო თავში უსამართლოდ ხელს წამოგარტყავს, აი მაშინ დგება მომენტი, რომ ბრძოლა იწყება. ბრძოლა იმ ადამიანთან კი არა, შიგნით იწყება სულიერი ბრძოლა. ხო და იქ ადამიანი პირველი რასაც აღმოაჩენს, აღმოაჩენს იმას, რომ უძლური და გამოვა მდგომარეობით. Აყვირდება, გაღიზიანდება, სულაც რო ყვირილი არ დაიწყოს, გულში მაინც აბობოქრდება. Ანუ პირველი რასაც შეამჩნევს არის ის, რომ ვერ აკეთებს. Აი ამბობს რა მოწყალება რა კარგია, ასეა ისეა, მაგრამ ვიღაცას თხოვს და გულში დაიწყება ფიქრები, მე რაღამე შეიძლება ამას რა ეს მივცე და მიხვდება რომ ვერ აკეთებს. Და პირველი რასაც მიხვდება ეს არის რომ გლახაკი არის სულით. Ვერ აკეთებს და ღმერთის შემწეობა ჭირდება. Მეორე მგლოვარე გულითა ნიშნავს არა იმას, რომ ვიღაცას სახლი დაეწვა და მანქანა მოპარეს და ამაზე ტირის და ოხრავს, არამედ იმაზე გლოვობს, რომ გლახაკია სულით. Მე ხო წინაზე ვთქვი, რომ ესენი ერთმანეთზე მძივებივით არის მეთქი აგებულ გოლებივით, როგორც წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, ერთი მთლიანი ჯაჭვია. Ანუ ნანობს იმას და გლოვს, რომ ვერ არის ამის შემძლებელი. Ანუ ვერ ურთიერთობს უფალთან სწორად და სულით არის გლახაკი. Არ შეუძლია უფლის ერთგულება და ამას ნანობს. Აი ეს არის და ასეთ ადამიანზე უფალი ამბობს, რომ ის ნუგეშინის წემულ იქნება. Ანუ იმას სულიწმიდა ანუგეშებს, ვინც ნანობს თავის წოდებს. ვინც ამბობს, რომ მემართალი ვარო და თავს იმართლებს. Მისი გული არ არის ნუგეშინის წემული. Აი ვინც ნანობს, ის არის. მას ანუგეშებს უფალ. ეხლა მაგალითად ადამიანს ბორკილი რო უკეთია ხელზე, არა? რაც უფრო მეტად ცდილობს გათავისუფლდეს, ეს უფრო მეტად უჭერს ეს ბორკილი. ახაც სინდისიც ესე. რაც უფრო მეტად ცდილობ რო თავი გაიმართლო, ის მაინც გიჭერს იქ და გეუბნება რომ არ არის ეგ. თელმა ქვეყანამ რო გაგამართლოს, მან იცის რომ შენ არ ახარ ეგ. Რაც უფრო თავს დაიმდაბლო და მე ვარ დამნაშავე იტყვი, ის უფრო განუგეშებს.